Maşın üpikrebdi ki aynı şey menas rahat çıkarıp idare ruhunu budurut konu kolas dagi çeren metki. İset sa samartlo sknit, iset u kanunu basa kanun nept, da iseti u samartlo sazgodu bas şimdi bat konu smiyor. Ho, samzuharu de sahta, visurubdi aram çıkarı ko. Eklamatat sıklatsa ile ve ubnevi, bizinas tamadu biturut konu kola muhtubit sabral de bas kamze. Agar gava ramdeni mekhani, da konu nahaut, bizina Ivanishvilis, Borkel, Dadebuls, Tavisi garip başlıyor bir, tavisi tıklazıradı bir, tu vince kauzda rast kaus. İçit ruhagara persagar gamurit. Kau, eksiz ki, koşem tuhut ki erdan geçsin. Anu martla agar gamurit. Kau, koyla peri unda çar mavid ginat. Ayim peri o çiğ, kau bralı trotsa ukurab de mişas. Çiğeşi şekwanis da patim rebuli mişas. Çiğeşi şekwanis kadrebs. Ayim maşin gavi piçerun neta. Neta prezident obiş dros tuiton. Es kadre irades me tu kondat kot çar mat geneyda. Ay dreven delis me martla agar gamurit. Kau Obyektura. Ekhandele bidan da kide omomavleba. Obyektura unda vtkvat dinamopatiet. Ratkma unda Mikhail Saakashvilis istoruli ekskursis gamo gamaxsenet am shekitqvit. Ratkma unda dges Mikhail Saakashvili ari politpatimari. Ibetona is Pushinipo politdevnili da rogorc tsesi politdevnilebi da politpatimrebi autsheblad gantausupleben da akats ase mokhteba, nu svadasva randomime varianti arsebobs amas albat ganekhilaven, visats ekheba. Magram Tavarı da gahlaud. Prezident oba sayır tut kuyaknes metaoruba momente buli sabt his peruğa koyla gagebit maçorus personal olur. Ne biz meri gadat tutma şeyle bama gövdes tanış olduz ya garso burubda kahte paskuz gibi obi subek tay kuşinsin Sarkozy's saprangetiz ex prezident. Tamu utanız gana çeli. Biusajes biusajes patim roba. Magram prangu martsa jule baze ho. Manamde skit kubi. Rabi biz martsa jule baze. Esmi doda Diana metkoa. Manamde Jacques Chirac'i istorulu prezidenti. Samareşi çavida ძალიან ძიმე მუხლით კორუფციის ბრალდებით და ნუ ბეძვე გადარჩარო არ დაიჭირეს. Ეხლა უფრო ადრინდელ პერიოდს თუ გავიხსენებთ, ჯავარჰალალ ნერუს ქალიშვილი, ინდოეთის პირველი პრემიერ-მინისტრის ქალიშვილი, ასევე ინდოეთის პრემიერ-მინისტრი, როგორც კი წააგო არჩევნები და მის ადგილას მოვიდა მორარჯი დესაის მთავრობა და აპატიმრეს კორუფციის ბრალდებით. Ანუ აი ამ სამივე პრეცედენტის დროს არავის არ გასჩენია შეკითხო რომ ეს იყო უკანონო პატიმრობა. Იმიტომ რომ ამ ქვეყნებში დემოკრატიული წყობა და დამოუკიდებელი სასამართლო ჰქონდათ. Ჩვენთან რომ სწორად ვიყოს დაჭერილი, არავინ არ დაიჯერებს ამას, იმიტომ რომ იმდენი უნდობლობა აი ამ უკანონო მოსამართლე პროკურორების მიმართ მურუსიძის ხელმძღვანელობით და კიდე ვინ ყავთ იქ, ეს შემოქმა იცის. Ამიტომ დარწმუნებული ვარ რომ ძალიან მალე ყველაფერი კარგად იქნება, რამდენიმე საათში ქართველი ხალხი გამოიტანს ვერდიქტს და ამთავრებს ივანიშვილის ხალი დელის არჩევნების შედეგი იქნება მათ შორის სააკაშვილის პატიმრობის ეს ვთქვათ ხანგრძლივობის გადაბედის გადამწყვეტი. ხანგრძლივობის ამბავში გეთახმებით, რა თქმა უნდა, რაც მეტი ვერდიქტი იქნება და მეტად ქართველი ხალხი მეტი მოაწერს ხელს ივანიშვილის რეჟიმის მიმართ განაჩენს, უფრო მეტად განთავისუფლდება ყველა პატიმარი. Მაგრამ ამ დაკავებამ დღევანდელმა დღემ შექმნა თუ არა იმ ტიპის ემოციური ფონი, როდესაც არჩევნები ისევ მიშა ბიძინას შეიკეტება, იმიტომ რომ ბიძინობა გამოაცხადა ღარიბაშვილმა და რაღაც ლამის საჩუქრად მიართვა მას დაპატიმრებული სააკაშვილი. ბიძინობაზე რა შეეხება ორ პოლარულ ცენტრს, რომლის შექმნასაც უცდილობდნენ გარკვეული ძალები და ორივე ძალას აწყობდა ეს პრინციპი ამ წლებში, რომ ვინმე მესამე არ გამოჩენილიყო. ეხლა უკვე ეს დამთავრებულია. უბრალოდ სააკაშვილმა პოლიტექნოლოგიურად გადადგა სწორი ნაბიჯი, ამდენი დაპირებებით რა ჩამოვალ ელექტორატი ეშლებოდა თავისი ამომრჩეველი და ის შემოიმტკიცა. მოტივაცია აუმაღლა საკმაოდ სერიოზული ნაბიჯით. შესაბამისად, რომ მას დაემატოს რაიმე გარედან, სხვა პარტიის მომხრეებიდან, ნეიტრალური ელექტორატიდან, ესეთი რაღაცა დღეს გამორიცხულა, იმიტომ საკმაოდ დიდი დრო გავიდა ხელახალი პროცესის აგორებისას, რომელსაც მიიღებდა გუშინ წინ. როგორ ხვალ ყველა იმ ხმას მიიღებს პარტიები, როგორცაც მიიღებდნენ მაგალითად გუშინ წინ რომ ყოფილიყო არჩევნები, ანუ სააკაშვილის ჩამოსვლა დაკავების ფაქტორი რომ ამოვიღოთ, ანუ ყველა შეინარჩუნებს თავთავის ამომრჩევლს, ეს ემოციური ფონი არ იქნება ხვალ რაღაც ტიპის, ეს ვთქვათ, არის შუალედში ელექტორატი, რომელსაც არ უყვარს არც ბიძინა ივანიშვილი და არ უყვარს არც მიხეილ სააკაშვილი. Ay selektoratı savaraldı, savada misem sıkmaz sıkma partiyas. Ama sen de kavşire bir tekla abat suda dargami gibi tamas. Da sonra dargami gibi tam dedi mesela çarçeve bir itkeba. Da zürpaso megobrebo. Zürpa Labour istul partiyas aks kuala zemetleri için gidres.
ეს არის ობიექტური მოცემულობა, ობიექტური რეალობა. ხელისუფლება პარალიზებულია იმისათვის, რომ გლობალური გაღალბება გააკეთოს. გამოდით, შემოხაზეთ 10 მეგობრებო და ჩაგაბარებთ გამზადებულ ქვეყანას, სადაც არ იქნება პოლიტიკური დაპირისპირება, კონფრონტაცია, კორუფცია, დაჭერა, რეპრესია, ქურდობა, მამაძაღლობა. მოდი პირდაპირ ვთქვათ, ეს ორი პოლიტიკური ძალა არის ყოფილი მართველი და დღევანდელი მართველი, ვერ მორჩება ერთმანეთის დაჭერებს, ქონების გადანაწილებებს, პრინციპში ორი ოლიგარქიული, ორი ორგან მილიონერ მილიარდერების სვენა, ვერ მორჩება და ჩვენ ვიქნებით მაყურებლები იმას დაიჭერენ, მე ამინისტრიას გამოუცხადებენ, იმას გაუშვებენ, იქნება ტაშისკვრა, დიდი ამბები და გადის ეპოქა, გადის საუკუნე, გადის ისტორია, თაობები მიდიან უიმედოდ, ოცნება შეუსრულებლები, ჩვენ ხვალ, ჩვენი ოცნება, ჩვენი იმედები უნდა ავასრულოთ, ოღონდ ხმის მიცემით ლეიბორისტულ პარტიაზე, რომელიც დაისაჯა იმის გამო, რომ არ მოუხარა ქედი ბიძინევანიშვილის და რეჟიმს, არ შევიდა ერთადერთი პარლამენტში, არ გაუპრავა, არ გაუთეთრა ეს გაღალბებული არჩევნების შედეგები და აიკრძალა. ჩვენ აკრძალულები ვართ 3800 უბანზე წაგვართვეს კომისიის წევრები, ეს ნიშნავს იმას, რომ თვითონაც ფრთები ჩამოანტრიო, მაგრამ მათ არ იციან, რომ ჩვენ ახალი ფრთები გამოგვივა, ეს ფრთები იქნება ჩვენი ხალხი, ჩვენი ძლიერი და გმირი ხალხი, რომელსაც ვერ გატეხენ და ვერ დააჩოქებენ ვერასოდეს. ამასთან ერთად მე მინდა ამ ბიძინაობასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ გაუსვა წერან ფორმულაში მქონდა და შეუძლებელი იყო არ შეხვებოდი ამას ხაზი ჩვენი მთავრობის ხელმძღვანელობის ჩვენი მთავრობა არ არის ეს მათი მთავრობა მათი ჯიბეების გაუნათლებლობას ბიძინაობა ანუ ბიძინა ჩოლოყაშვილობა ტარდება 3 ოქტომბერს კვირას კახეთში ახმეტაში ტრადიციულად ეს არის ტრებს შეწირული ქართველი გმირი და კახელმა პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა ეგაც არიცის ისიც არიცის რომ დღეს შალვაობაა და რა ბიძინაობა. შალვა ახალციხელის დღეა იმ ჩვენი ეროვნული გმირის, რომლებიც წრებს შეაგდო და ჩვენ შალვა ნათელაშვილი და ჩემი პარტია, ჩვენი პარტია ზადვართ შევაგდოთ ნებისმიერ მტერს, შინას თუ გარეს იმისათვის, რომ საქართველო შადგეს ლაშარის გორზე და აი ეს რეკლამაში რაც არის ის ლექსი, ეს სოფლები, ეს ხიერი, ეს ლიქოკი, ეს არხოტი, არ ჩააქრო, არ ჩააქრო, გაფიცებდი, არ წააგო, არ წააგო ეს წალკოტი. გამიხსენე 100 წლის წინ გადახოდი, გამიხსენე, განჯღრევდი და გაგუძებდი. აი ამ წუთში უკვე ქართველ ხალხს განჯღრევა და გაგუძება აღარ ჭირდება. ის გაგუძებულა და ხვალ იქნება გამარჯვებული. ძალიან დიდი მადლობა. მიშას გამოსვლა როგორ გესახებათ? ის გამოვა ან ამინისტრება შეწყალები თუ რა შეძახიან? არა, პრეზიდენტმა. Ну, ახლა პრეზიდენტი, რისი პრეზიდენტი ეგ არის, ჩამოსული დაქირავებული კაპაკო. ხო, მაგრამ პრეზიდენტი რომ ამბობს, რომ გამორიცხვია, არა, როდის უნდა ეთქვა, იცი და სამარცხვინო პრეზიდენტს, როცა იჩალიშა მაპატიეთ ჟარგონზე, ჟაკ შირაკთან. იმ ჟაკ შირაკთან, რომელსაც აფინანსებდა ბიძინა ივანიშვილი და პინტო, მისი ძმაკაცი მილიარდელი ფრანგი. იჩალიჩა, რომ მიხეილ სააკაშვილს დაენიშნა საგარეო საქმე და მინისტრად. მაშინ უნდა ეთქვა, რომ არა, მე შენი მთავრობის მინისტრობა არ მინდა. ეს არის სამარცხვინო დედაკაცი, რომელიც უნდა წავიდეს იქ საიდანაც ჩამოვიდა. და ყველაფერი იქნება კარგად იმგაგებით, რომ საქართველოს განთავისუფლება და ყველა პოლიტიკური მარი გამოვა. იმავდროულად არის მეორე ვარიანტი, როგორც უკრაინის მოქალაქე ექსტრადიცია მოითხოვოს უკრაინამ მსოფლიო მედიაზე სააკაშვილის დაკავების შესახებ, რომელიც მოხდა არჩევნების წინაღამესო BBC ევრონიუსი წარმატება მინდა გისურვო წარმატებები საქართველოს ჩვენს მომავალს ყველაფერი კარგად იქნება მეგობრებო ძალიან დიდი მადლობა ვერ შეგვაშინებენ არ დავიხოთ მადლობა